მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს და მე თამარ ბარბაკაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაც ყო კორონავირუსის ირგვლივ ტრიალებს. კიდევ ერთი მოწყვეტილი ჯგუფი სხვადასხვა ინფექციების მიმართ ორსულები არიან. ცელდება თუ არა იგივე წესი კორონავირუსზეც და მართებთ თუ არა ორსულ ქალბატონებს განსაკუთრებული სიფრთხილე ვირუსის ცირკულაციის პერიოდში. მედიცინის დოქტორი, მე ანგინეკოლოგი, რადიოლოგი ირმა ენუქიძე ჩაგვერთვება და ამ საინტერესო კითხვებს გასცემს პასუხს. ქალბატონო ირმა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, ძალიან გთხოვთ, მიესალმეთ ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ქალბატონო ირმა, მოდი პირველ რიგში კითხავთ, არიან თუ არა ორსულები COVID-19-ით დაავადების რისკჯგუფში? ორსულობა, როგორც ვიცით, არის ფიზიოლოგიური პროცესი და არ არსებობს მონაცემები, რომ ორსულები მოსახლეობის სხვა ნაწილისგან განსხვავებით მაღალი რისკის ქვეშ იმყოფებოდნენ. რისკჯგუფებში იმყოფებიან სხვადასხვა ქრონიკული პათოლოგიის მქონე პაციენტები, იგივე გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგიის, ან ჩაქრიანი დიაბეტი დაავადებულები და სხვადასხვა. მაგრამ თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ორსულობის პერიოდში ორსული ქალის იმუნური სისტემის ცვლილებებს, უნდა აღნიშნოთ, რომ მათ უნდა გამოიჩინონ განსაკუთრებული სიფრთხილე ინფექციის თავიდან ასაცილებლად და დაავადების სიმპტომების გაჩენისთანავე, ასევე საეჭო კონტაქტის შემთხვევაში კი მათ უნდა მიმართონ ექიმს. მითუმეტეს, რომ ჩვენ ვიცით, არ გვაქვს პრეპარატი ჯერჯერობით, არ გვაქვს ვაქცინა, რომელსაც ერთი წელი მინიმუმ დააგვიანდება და ამ მხრივ უნდა იყვნენ ძალიან ყურადღები. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აგრძელებს მონაცემების გაანალიზებას და პროცესებზე დაკვირვებას და თავისთავად ამის მიხედვით რეკომენდაციები განახლდება ახალი მტკიცებულებების შესაბამისად. ქალბატონო ირმა, თუ მაინც დაავად დაორსული და ჩვენ საქართველოში ვქონდა მსგავსი პრაქტიკა, თუ არსებობს დედისგან ნაყოფზე გადაცემის საფრთხე და რა შეიძლება გამოიწვიოს ამან? ამ ეტაპზე არ არსებობს მონაცემები, რომ ვირუსი გადაეცემოდეს დედიდან ნაყოფს. ანუ ვერტიკალური გადაცემა არ არის დაფიქსირებული. ვირუსი ვერ გადის ფეტოპლაცენტარულ ბარიერს და არ არის აღმოჩენილი ის ამიონის ფხესა და რძეში. შესაძლებელია ის გადაეცეს ახალშობილს, თუ არ მოხდა სანიტარული ჰიგიენური წესების მკაცრი დაცვა. ალბათ დედამ უნდა ატაროს ნიღაბი, ვიცით, ძუძუთი კვების დროს და ისედაც ხშირად უნდა დაიბანოს ხელი ძუძუთი კვების წინ აუცილებლად და დეზინფექცია უნდა ჩაუტარდეს ყველა იმ ზედაპირს, რასაც ეხება ხელი. რადგანაც საკვები რძე ახალშობილისთვის არის შეუცვლელი საკვები, ამდენად ახალი რეკომენდაციების მიხედვით ძუძუთი კვება არ იკრძალება და შესაძლებელია ოღონდ როგორც აღნიშნეთ აი ამ სანიტარული ჰიგიენური წესების დაცვის პირობებში. ქალბატონო ირმა, რომელ საეჭო სიმპტომებზე გაამახვილონ ორსულმა ქალბატონებმა ყურადღება და ვის მიმართონ, თუ კი ასეთ საეჭო სიმპტომებს გამოავლენენ საკუთარ თავში? როგორც ვიცით, ახალი კორონავირუსი აზიანებს ძირითადად რესპირატორულ სისტემას და ამიტომ მას ახასიათებს ძირითადად რესპირატორული დაავადებებისათვის დამახასიათებელი სიმპტომატიკა, როგორც არის ცხელება, მშრალი ხმელა, სქოშინი ან სუნთქვის გაძნელება. თუმცა შესაძლებელია აღნიშნებოდეს სხვა სიმპტომატიკა, კერძო სიმპტომატიკა კუჭნაწლავის სისტემის მხრივ, გულისრევა, ღებინება და ასევე აღნიშნული არის გადაცემის, აღწერილი არის გადაცემის სხვა დაფეკარულ გზაც. ასევე ახასიათებს სიმპტომებიდან ტკივილი, გულკერდის არეში და სურდოც, თუმცა 9% შემთხვევაში ის საერთოდ უსიმპტომოდ მიმდინარეობს. ამიტომ ყველა ამ სიმპტომების აღმოჩენის შემთხვევაში და არა მხოლოდ სიმპტომატიკის, არამედ საეჭო კონტაქტების შემთხვევაშიც კი აუცილებლად ორსულმა უნდა მიმართოს დროულად ექიმს. ნუ დიაგნოსტიკისთვის ვიცით, რომ გამოიყენება PCR ტესტირება და ორსულის ტესტირება ჩხდება ჩვეულებრივად ეროვნული პროტოკოლის შესაბამისად, ისევე როგორც მთლიანი მოსახლეობის, რაც საკმაოდ ვიცით, რომ აქტიურად მიმდინარეობს დღესდღეობით, ტარდება დღეში დაახლოებით 1000 ტესტირება და ერთი თვის შემდეგ ეს რიცხვი გაიზრდება 2000-ამდე.
გასაგები. ქალბატონოებმა სახელმწიფო აკრძალვების მოხსნის გეგმა ნენელა შეიმუშავა. ორშაბათიდან უკვე გარკვეული აკრძალვები მოიხსნა და ეტაპობრივად კიდევ მოიხსნება. ეს აძლევს თუ არა ორსულ ქალბატონებს იმის უფლებას, ასე ვთქვათ, რომ უფრო მეტად სოციალურები გახდნენ, გამოვიდნენ ქუჩაში, ისეირნონ და ასე შემდეგ. ძალიან გთხოვთ, მოგვეცით რეკომენდაციები, როგორ მოიქცენ, როგორ თუ მაინც მოუწევთ მათ ქუჩაში გადაადგილება, ან ზოგადად ზოგიერთ ორსულს სამუშაოს შესრულებაც უწევს ამ პერიოდში. რა რეკომენდაციები დაიცვან და ან როგორი აღჭურვილობა ატარონ, როდესაც ისინი ქუჩაში გავლენ? ყველამ ვიცით რა სიტუაციაშიც ვართ დღესდღეობით და ეს ჯანდაცვა ეკონომიკის პირისპირ. ასეთი დილემის წინაშე აღმოჩნდა მთელი მსოფლიო რამოდენიმე თვის წინ და რა თქმა უნდა მათ შორის ჩვენი ქვეყანაც. როცა მსოფლიოში არის დღესდღეობით 200,000-ზე მეტი გარდაცვლილი ამ პანდემიის პირობებში, რა თქმა უნდა ჩვენ სხვა გზა არ ქონდა. უნდა მიგვეღო ეს გამკაცრებული წესები, რაც იყო თვითიზოლაციის შესახებ, მობილობის შემცირების შესახებ და კიდევ სხვა ბევრი რამ. და რაც იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაში დღეს ჩვენ ვართ და იმ სიტუაციით, როგორც ჩვენ მოვედით, ეს განპირობებული არის ჩვენი თანამოქალაქეების მაღალი თვითშეგნებით, ექიმთა მაღალი კვალიფიკაციით, პროფესიონალიზმით და თავდაუზოგავი შრომით და რა თქმა უნდა მთავრობის მიერ დროულად გატარებული ღონისძიებებით. მაგრამ რა თქმა უნდა, ესეთ ასეთ მდგომარეობაში ჩვენ მუდმივად ვერ ვიქნებით და ვერ ვიქნებოდით. და ახლა ჩვენ უნდა მოვძებნოთ ოქროს შუალედი, რომ შევინარჩუნოთ ბალანსი ჯანმრთელობასა და ეკონომიკას შორის. ამ საკითხს მე განვიხილავდი ორ ჭრილში. ერთი, ეს პირველი არის რეკომენდაციები ორსულ ზოგადად მოსახლეობის ამ შემთხვევაში ორსულებისთვის და მეორე ეს არის სამედიცინო დაწესებულებების გადაწყობა ახალ სიტუაციაში, მათი ფუნქციონირების გადაწყობა ახალი სიტუაციის შესაბამისად. რაც შეიძლება რეკომენდაციებს, ანუ რეკომენდაციები ურსულებისთვის არის იგივე, რაც ზოგადად მოსახლეობისთვის. ეს არის, როგორც ვიცით, ანუ მობილობის შემცირება, გონივრული თვითიზოლაცია, სოციალური დისტანცირება და სანიტარულ-ჰიგიენური ნორმების დაცვა. ხელების ხშირი დავანა და უნდა შევიკავოთ, რომ უნდა ვერიდოთ სახეზე ხელის შეხებას, რა თქმა უნდა ნიღბის ტარება, სადეზინფექციო ხსნარით ან სპირტის შემცველი ხსნარით ხელების ბალზე და პირების დამუშავება. სამედიცინო დაწესებულებებს რაც შეეხება, სამედიცინო დაწესებულებებში მოხდა ანტენატალური მეთვალყურეობის და ზოგადად სამედიცინო მომსახურების მოდიფიკაცია. ესე იგი, ეს რას გულისხმობს? მიან გინეკოლოგები და სამედიცინო დახმარების სხვა პროვაიდერები ვაგრძელებთ მუშაობას და ვაგრძელებთ მხოლოდ აუცილებელი პრენატალური ურნალობას, რეფერალებს და კონსულტაციებს. ამასთან გახმაზრივებული არის ვიზიტებს შორის შუალედი, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ შემცირდეს პაციენტთა რაოდენობა დაწესებულებაში. და რაოდენობა პაციენტთა რაოდენობის შემცირება დაწესებულებაში ის თავისთავად იწვევს, რა თქმა უნდა, მათი კონტაქტის შემცირებას. შედეგად, პაციენტთა რაოდენობის შემცირება ხელს უწყობს სოციალური დისტანციის დაცვას აუცილებელი სამედიცინო დახმარების გაწევის დროს. ასევე ძალზედ მნიშვნელოვანი არის ტელესაკომუნიკაციო საშუალებებით გაწეული სამედიცინო კონსულტაციები, ონლაინ დანიშნულებების გაცემა კონტროლირებად მედიკამენტებზე. უნდა აღნიშნოს, რომ ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში მრავალი ფედერალური კანონი შემსუბუქდა, კერძოდ ასეთი ონლაინ კონსულტაციების დროს შესაძლებელი არის პაციენტის პირადი ინფორმაციის გაცემაც კი. COVID ინფიცირება, უნდა აღნიშნოს, რომ არ წარმოადგენს მშობიარობის ჩვენებას, მაგრამ თუ ორსული დაინფიცირდა ორსულობის მესამე ტრიმესტრში, თუ ეს შესაძლებელია, უმჯობესია გადაიდოს მშობიარობა და იმისათვის გადაიდოს მშობიარობა, რამდენად შესაძლებელია, რათა თავიდან ავიცილოთ ჩვენ ახლობელზე ინფექციის გადატანა. ახლა უნდა ვიცით, ამ ყველაფერს ალბათ შესაბამისი სამედიცინო პერსონალის თანხმობით. ეს მორგებული არის ზოგადად სხვადასხვა დაწესებულებებზე ეს რეგულაციები. ინფიცირების რისკის შესამცირებლად ასევე მიზანშეწონილი არის ჯანმრთელი ახალშობილის და დედის გაწერა დაჩქარებული წესით. მაგალითად, ვაგინალური მშობიარობის, ფიზიოლოგიური მშობიარობის დროს ერთი დღის შემდეგ და საკეთრო კვეთისთან ორი დღის შემდეგ. ეს საუბარი არის, რა თქმა უნდა, ჯანმრთელ
მშობიარეზე და მელგინეზე და ჯამფთელ ახალშობილზე. ძალიან და ამასთანავე, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ ტელესაკომუნიკაციო კავშირი გვაქვს დედასთან და ახალშობილთან და ფიზიკზე ვიბარებთ ცოტა მოგვიანებით 12 კვირის შემდეგ. ეხლა რაც შეეხება რეკომენდაციებს, რეკომენდაციები იმათთვის, იმ ოსულისთვის, ვინც ვისაც შეუძლია და აქვს საშუალება იმისი, რომ დარჩეს სახლში, რა თქმა უნდა უმჯობესია დარჩეს სახლში და იყოს იზოლაციაში და მათთვის მე მინდა ვთქვა, რომ მე ვრჩევდი მათ, რომ დაიცვან ჯანსაღი ცხოვრების წესი, იკვებონ ჯანსაღად, დაისვენონ. ძალზედ მნიშვნელოვანი არის ფიზიკური აქტივობის შენარჩუნება, რა თქმა უნდა დოზირებული რეჟიმი და ჩვენების მიხედვით და უნდა აღნიშნო, რომ ორსულობის პერიოდში განსაკუთრებით მატულობს ნერვული სისტემის ტონუსი და აღნიშნება ემოციური ლაბილობა. ამიტომ ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ იქონიან მათ სოციალური კონტაქტები ტელეფონიდან, ინტერნეტის საშუალებით, მათთვის ძვირფას ადამიანთან. და იმ შემთხვევაში, თუ აუცილებელი არის რესოციალიზაცია ორსულის, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები არის აბსოლუტურად იგივე, რაც ზოგადად მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, სოციალური დისტანცირება და გონივრული თვითიზოლაცია, როგორც აღნიშნეთ, ან მობილობის მაქსიმალურად შემცირება არის ის საშუალებაც გვაქვს და სანიტარულ ჰიგიენური წესების დაცვის, ნიღბის დარება, ხელის დაბანა და სხვა და სხვა. და ბოლოს ვიტყოდი, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია აგრძელებს მონაცემების გაანალიზებას და პროცესებზე დაკვირვებას და ახალი რეკომენდაციები დაიდება და განახლდება მტკიცებულების შესაბამისად. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო Ირმა ასეთი ამომწურავი პასუხებისთვის. ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო მედიცინის დოქტორი, მიანი გინეკოლოგი, რადიოლოგი Ირმა ენუქიძე. ვსაუბრობდით ორსულობასა და კორონავირუსზე. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.